გადაცვალეთ თქვენა ბიჭო. შეხედე რა, კარგი იყო რა, აი კარგები ხართ, რაც მაგრები ხართ, მაგრები ხართ. ეხლა შააფასეთ. ძლივ ფართეთ არა ვზივარ, მაგით დედავატირე, ა? ბიჭო, რამოდენა ხანი ვიბოძოდი რა, გეუბნები კახელებს ეს აი ბედითა გვაქვს რა, რა სულ ვიგერიებთ ემტრებთ. მამიჯდებოდა ხოლმე ეს იმერელი გვერდში კაცო, მიშლიდა ნერვებსა, თან ხელებსაც აშლიდა. ხან გვერდს გამამდებდა, ხან ასაღეზე ამაფარებდა. ეხლა კიდე ნა ჩემ ჭკუაზე ვარ, დედა მოვა. რაც გინდა შემაიტანოს დიასახალის, მაგ ყველაფერი მე შემხდება. ეს არის სიფართოე, აი ბალღობიდან მიხო. აჰა, მიხო, ვინ შაგარგებს დედა? მოიდა დათვი. ორი შიტო იცის ხელა ეს ჩემისა. მოდი ჰა, მოდი. ნახე. ე რა არის, რა გვირილები დადიხარ შენა, ვერ გავიგო. მარა ხო არ მიართვი და ეგრევე შემოგცოტავ პირში ეხლა შენ. არა ბიჭო, შენ მოგიტან, შენ კი არა. ისა, რა ქვია იმას რა კაცო, გვირილობაა დღესა, ხო, ორმაისობა, ქუთაისობა, არა კი ნახე რა სული აქ რა მაგარია. რა ხო, ხო მაგარია. რა არის, რა არის, რისა? უბორი გვერდზე დაკრი ფეში რა. ხო, ფეხი. რა არის, ბიჭო, აი ეგ ეგრე დადე, სად უნდა ჩაჯერო? ღვინო არა ექნა ეხლა, გვირილობა არისო? ხო, გვირილობაა, მაშ. ე დავშენა. აი იცი აქ დათო. აბა. მაგიტომაც გაპარულა ე ჩვენ ძმა. ო. სამი სათაურია ქუთაისობასა. დააკვირდი? აი უბრალოდ ეხლა რა ტრიპაჩობაა ეხლა ეგ, რა თუნდაც სამი სათაური. რავი მე ერთი თუ გავიწლა მეორე სიტყვი, მეორე თუ გავიწლა მესამე, რავი მე ეგრეა. ხო, შენ ძალიან გიადვილება ყველაფერი რო ვატყო და მესამე თუ დაგავიწყდა მემრისა? პირველსა. ხო, ხედავ შენა რა წინ დახედული ხალხია. ესე იგი რა გამოდის რომ ქუთაისსა დინოზავრების დროს ერქვა გვირილა. ანტიკურ ხანაში 2 მაისი და მერე დაარქვე ქუთაისი, ეგრე ექნებოდა რა. რავი ალბათ, ხო, მაგრამ ბიჭო, და ჩიტოვიჩი სად არის? ე, მივხვდი აბა სად იქნება? გაგეპარა რა ქუთაისში, რა წავიდა. გამეპარა მარა იქნა. დილა ადრიან გაწვა, იო ტუფლები ეზოს ბოლოს ჩაიცვა. გასulis ხმარუ არ გემეგო. ერთი დღესასწაული აქვს და ისიც გამამაპარა. უყურებ შენ მაგასა. უყურე მართლა რა, აი ხო გეუბნებოდი რა, გეუბნებოდი ძმაო, აფერისტი არ ენდო, მაგრამ არ დამიჯერე. აი დედასა, ხო არ გაგიდი შენა, ბიჭო, როდის მეუბნებოდი შენა მაგასა. აა არ გეუბნებოდი. კი. მაშინ ეხლა გეტყვი, ეგ მაგარი აფერისტი არ დაუჯერო, ბიჭო, არ დაგიყვანს ქუთაისში, ეგა წავა და არ დაგიყვანს. აი დედამო, აი რას არიშავს მაინცა შენი მიწა-წყლის კაცი, როგორ გამაფრთხილა, მალაძეც, მალაძეც. ერთხელ მამა ტყუა, ბიკეტიას ქაბაბი უნდა ჩამაგიტანოო და რა ქვია იმას, კაცო, მარგალ სოკი შეღებილი კიტრი მაჭამა. კარგი კი იყო ისე იცი რე შენა, ხო. მოგეწონებოდა შენი გემოვნების ამბავი რომ ვიცი მოგეწონებოდა. ხო. ბიჭო, ჰა. და ჩვენ წავიდეთ, ჰა? ე, არ იქნება ცუდი, თანა მაგარ ფულს ვიშოვნით იქა მე და შენა ორმაისობაზე. ნე, რანაირად ვიშოვით მე და შენა ფულს? იო, რანაირად და დაკიდებ გულზე აბრასა სურათი დათანა 5 ლარი და ეგ არის. მოიძობა ჩემი გამძიება რა. დაიძა კაცო. ქუთაისში კაცო, ქსოვრელები გარეშე ხო არ წავალ. ნუ ეხლა წავიყვანოთ ესენიცა. ბიჭო, რა ბოდიალა კაცი ხარ შენ? ოღონდ ეს სადმე წაიყვანი და ქუთაისობაზე, ქუთაისობაზე კი არა, ჩუმლაყობაზეც წამოვალ. რათ არა, მშვენიერი იყო შარშანა ჩუმლაყობა. არა, კაი იყო, მაგრამ მე მართლა ვიყავით ჩუმლაყობაზე. რავი ეხლა, ხო, არ გახსოვს. მერე ფუნიკულიორზეც რო ავედით საბაგიროთი. რა უნდა ბიჭო ჩუმლაყში საბაგიროზე, შენა გიჟი ხო არა? ფუნიკულიორი ხო იყო, რავი მე. რას აქვს ესე კაცი? თბილისობა იყო ეგა შეუტვინო შენა. რა თბილისობა და ჩუმლაყობა როგორ უნდა აგერიოს ბიჭო? რა? თავი რო გაქვს ტრაქტორი ბაკივით რაღაცა ხო უნდა გედოს შიგა? რავი, სადაც ვიყავით კარგი კი იყო და თბილისობა, ქუთაისობა, ჩუმლაყობა, ყველა მაგარია. მიდი წამო რა წავიდეთ გეხვეწები ქუთაისობას. ჰა. ავტობანია თალა მალე ჩავალთ. ეხლა რაშია იცი საქმე, ბიჭო, იმ ჩემისა ჩვენ წაყვანა რო იდომოდა. არ გვეტყოდა. მოდი დამაცადე რა, აი მე რომ მოვრჩები. გოგიას ნიშნობა უნდა აღვნიშნო. რას ამბობ კაცო? ხო. ძოლი მოგავს გოგისა. მართლა ბიჭო. არა, მაგრამ ჩვენ აღვნიშნოთ და ეგება შარცხვეს და მართლა მაიყვანოს თორე ამოიდა კისერში უკვე. ანუ არ მივდივართ ქუთაისში. ვაიმე, რატო ეგრე გადამეკიდა კაცო, რა გინდა ეხლა იქა რამე განსაკუთრებული კი არა ხდება. აი იცი როგორი დღესასწაულია ქუთაისობა? როგორი? აი როგორიცაა ახმეტობა. ხო. ყვარელქალაქობა. ხო. თელაობა, რამე განსაკუთრებული კი არა. გურჯაანობა. ბიჭო, მაიხედე აქეთ. მე სამხელო დღესასწაულები ვიგულისხმე, კაცო. ხო. შენა საერთოდ ქუთაისში ნამყოფი ხარ? ნამყოფი არა, მაგრამ წაკითხული მაქვს. ქუთაისელი მყავს ნაცემი კიდე ერთხელა. ზაურას გოგოს ქორწილზე. ვინა? მერე იქიდაც კი მცემეს მაგრათა, მაგრამ კარგად მახსოვს რა. ისე მართლა წავიდეთ რა, წამოძმურათ რა. ძალიან ლამაზიაო ამბობენ ბიჭო. მოკირწყლული ქუჩებიო, სისუფთავე, თითმო, ქვიშა, ზღვა. რა უნდა ბიჭო ზღვასა ქუთაისში ეხლა მართლა არ გამაბოროტო შენა ბიჭო. რავი ეხლა ნიკოც იქითა რაც არის სულ ქუთაისი მგონია მე. ბათუმი ქუთაისი არ არის რა მნიშვნელობა. აი რა ბიჭო ეგეთი გაუნათლებელი როგორ ხარ? ტელეფონის წიგნი მაინც წაგეკითხა ბალღობაში. რავი კაცო პარიზი ხო არის საფრანგეთში და ბათუმი რო ქუთაისში იყოს რა მნიშვნელობა არ მოხდება ეგრე. ამი ლოგიკა მამცა რა და აი რავი მოდი ერთი გავიგოთ ხალხო ქუთაისში რა ხდება. ხო გაინტერესებთ და ჩავრთოთ ჩემი სპეციალური კორესპონდენტი ქუთაისიდანა ჩიტოვიჩი. ხო რავი კამერაში მაინც დავინახოთ ქუთაისი მაგიდე დაცვატინე. ჰეი რომო შენ როგორ გაიპარე შენ რა გითხარი? ჩემ ძმას ვენაცვალე. ჩემ მიხოიას რა ვახარ რა ბიძამიან. დინუ კოლიაც აგერ არ ყოფილა ბიჭო. გენაცვალეთ მე ბიჭო რა შობით რა სჭამთ რა სვამთ ხო ხართ კარგად. რა თქმა მატყუე გვირილობაზე წაგიყავ ქუთაისში ოი. მისა როა გინდოდა ზამია? დედა დამკალით ბიჭო ვიცხო თუ გინდოდა ბიჭო ვერ იტყვი რა ბიჭო. ბიჭო მე რო არ გითხრა შენით ვერ უნდა მიხვდე რომ დეგეპატიჟნებინებნე. ო ბიჭო მომისმინე შეხედე ზამია რა ფერი არის ახლა გვირილობა იცი? წევიყვანო არ წევიყვანო წევიყვანო არ წევიყვანო არ წევიყვანო მოგიწია მე რა გავა. ოი როგორი შემაკიხა აი რო ჩამოხვარ დაგალევინო არ დაგალევინოზე მოგიწევს არ დალევა და ნახა მერე შენ. აი არ ხარ შენ მაგნაირი ბოროტი მაგას შენ არ შეიდენ ვიცი მე. აი თუ არ ვიზამ გაჩვენებ შენ აი იმ გულს რა უყო აი იმ გულსა თორე კი ხარ ღირსი. ბიჭო მავენატრა ქუთაისში გასეირნება ხო იცი შენ ჰა? შენ მამხედი ეგეთ ქუთაისში გასეირნება მე მეგენატრა თუ მიგედი ეს გამავიდა გორაზე გაიბორბანი. მერე მაგაი ვეძახი მე ქუთაისში გასეირნებას აი ეხლა ბაბა ბიჭო ერთი კითხვა მესამა. მიდი გლიჯე. ჩიტოვიჩ გვიანობამდე იქნება ღონისძიება. გვიანო აპა რა ძმაო აქანა გვიანობამდე კი არა შეიძლება გამთენიამდე იყოს. ანუ ახლა რო წამოვიდეთ ვასწრებთ? არა თლამაზე გვიანობამდეც არ იქნება. ბიჭო ბიჭო რა დამწვარია ეს ჩემი. ეი ბიჭო ეგეთი უიმე ბიჭო რა ვერ გეხუმრო ბიჭო თქვენ ესე იგი როცა გინდათ რამდენიც გინდათ ჩამოდით ბიჭო გელოდებით აგერ ვარ მე და აგერ არის ჩემი ქუთაისელები ბიჭო გლიჯავენ ყველაფერს ერთი სული აქვთ როდის სტუმრები ჩამოვლიეს რომ კარგი ვნახოთ რა ეგ აგრა მიგიცია პურმარილი. ბიჭო ქუთაისის ცენტრალური ბაღის რეკონსტრუქცია მიდიოდა და გაიხსნა ეგ უკვე როგორია? ვერ გივედი ძამია იქით. ხვალ იხსნება ისე. ამბობენ მაგრამ მე მინდოდა და ხო ვინ გიშვებს შეხედე შეხედე რა დღეში ვარ. პურმარილი ხაჭაპურია მარტო იმნაირი ძამე გაღონულო ზვას შეგაჩვენს რომ მიაღოლ მაინც გებრიელი იქნება. გეუბნები მაგრამ რას ამბობენ იცი? იმნაირი მაგარი იქნებაო რომ ედემის ბაღიდან მოგინდება გამოსვლაო და ბაღის კიდის ნახვა. აბა. უი. კარგია რომ გაახსნეს ბაღი კიდე. საწყალი ქუთაისელები აქამდე ზესტაფონში აბიჟავებდნენ. ო, ეგრე ყოფილა. ბიჭო, და ღორი იკვლება ამან და. ეს რა ვაჩრიტინობს ბიჭო სულ ღორი კი არა ის კიდე რა ქვია მაჩვი. ღორი არ იკვლება მაგრამ მაინდამაინც შენ თუ გინდა რაც ხა იმნაირი ჩამოდი აქამდე და საღორიას დაგათვალიერებებ შევჯახაშერებული მეტი რა გავაკეთე. ბიჭო, იმერული ჭინტი ყველი უყვარს მაროსა და წამოუღე? აპა რას ვიზამ ბიჭო მაგას დავამადლი ჩემ დაიას რა ვარ წამოვალ ქუთაისიდან გამევივლი ბადიოურში და წამოუღებ ყველს. რა რას ბადიაოში რა ოხერი ხარ შენა ბიჭო, რას აზიხარ მანდა და ქეიფობთ ერთი რომ დამამჯდარ ხარ. ერთი კოხტა სიმღერა რომ დაუმღეროთ ქუთაისსა და ჩვენს მაყურებელს. მოусმინოთ რა. მოსმენინე ვინა ხართ ბიჭო, სხეთ ხართ მანდა სუფრას დაგვანახე ერთი ხალხი აბა. მიდი აბა. თუ მაცლი ჩემო ძამია კაი იქნება. შეხედე რა კაცი შემამიერთდა აგერ ჩემი მეგობარი, მთელი ქუთაისის მეგობარი და საქართველოს მეგობარი. ქუთაისის საპატიო მოქალაქე. კარგი ქუთაისელი, კაი კაცი და მემატიანე ჩვენი ერის, ასე მინდა ვთქვა, ჩემი მურმან შატირიშვილი. შენ გენაცვალე მურმან ბატონო მე. იცოცხლე. ვა, თქვენ გენაცვალეთ მე თქვენ რა იქეთი ხალხი შეკრებილ ხართ, აბა. ნახე რა ხალხია ბიჭო. დაიფიცე აბა რომ იცნობ რომელიმეს. რა ვიცი. ეხლა გენაცვალე ჩვენ აქ გისმენთ ყურადღებით ოქრო ხალხო, აბა გენაცვალე თქვენ აქ გილოცამთ კი. ო, ქუთაისობასა, ორმაისობასა სამივესა ერთად არა? ხო, და აშენდით და იმრავლეთ. შენ გენაცვალე, ახლა რომელი ვართ, აქ არა სტუმარი ვარ მე თუ თქვენ ახარ ჩემი სტუმარი, მე თქვენი? სტუმარ მასპინძელი ვართ, კარგი და შენი რა სტუმარი მე მე ვიქნებ. შენ გენაცვალე. მე მგონია ამ წუთში მე ვარ სტუმარი შენ. ხო, ზარი მეირე ეგ გაგვათილზე მაგვიანდება, მაგრამ მანამდე შენ გენაცვალე ჩემო მურა ბატონო. მოდი მიულოცოთ ახ ერთი გემრიელად ჩვენ ქუთაისლებს, მთელ საქართველოს მამაქალაქობა არის. ხვალ არ არის პატარა ამბავი. არ თქვათ მაგე. აბა მამაქალაქობა რა რასა პროვინციალიზმია ნამეტანი. არა, მაშინ ბიძა. დედაქალაქი არის, მამაქალაქი არაა საჭირო. ვიცი ჩვენ ქუთაისი რაც არის. გაუმარჯოს ქუთაისლებს, გაუმარჯოს ხვალ არის ორმაისობა. მთელი ქუთაისი უნდა გამოვიდეს ქუჩაში, ლამაზად უნდა მოვეფეროთ ყველა ერთმანეთს. მოდი ახლა რა მინდა, როგორც შეიძლება შენმა თუ ჩვენმა ერთმანეთთან სტუმრობამ შეიაროს ისე, რომ ერთი კაი სიმღერა არ ვაჩუქოთ ჩვენ ქუთაისს და მთელ საქართველოს. რა თქმა უნდა, კაცო. ხო და მე მიყვარს ერთი სიმღერა, შენი ნამღერ შენგან ვიცი ეგ სიმღერა. ხო და მოდი ის სიმღერა ქუთაისზე თან. დილა ნუ გამითენდება არ მეღირსოს კიდევ მასე ერთხელ თუ არ გავიარე ღამით ბაღის კიდეზე გადამლეკოს ქარიშხალმა და ყვავების შხამილმა გაზაფხულზე თუ არ ვნახე ჩემი მწვანე ყვავილა მშვიდობით ნუ გავსულიყავ უფსხრულზე და ბორანზე ერთი ვარდი თუ არ დავრგე გაბაშვილის გორაზე აქაური არ გეგონო გაღმელი ვარ ჭურაძეო წმინდა ქუთაისელი ვარ ცხოვრობ გოჭო ურაზეო თუ სიკვდილი მიწერია შემოდგომის მომკამდი ღმერთო ღმერთო გევედრები ქუთაისში მომკამდი ქუთაისში მომკალი. შენ გენაცვალე მურმან ბატონო მე შენ გენაცვალე. მეტი რა უნდა ვქნა? სიკვდილსაც აქ ვნატრულებ. შენ გენაცვალე, მაგრამ ღმერთმა დიდხანს გაცოცხლოს, იმიტომ რომ შენ ხარ ღირსეული კაცი და კაი კაცი. თქვენ გენაცვალეთ, ჩემო ძმაკაცო, მოკლედ ხვალიდან იწყება აქ ახალი ცხოვრება და სიცოცხლე. სიყვარულით, სიხარულით თავს დავიწყებ. ასე რომ ყველას გელოდებით. ახლა მე ცოტა ხანი ახლა კამერა გამომირთე მე და მურმან ბატონი შოუმერავთ აქ და მერე დანარჩენი მერე ვილაპარაკებთ. კამერა, გაცინჯა ყველა.